უნდა ქონდეს საკითხი. შეუძლებელია სვანერა, თუ წავიდეს, ხო? ამიტომ ეს მასალა არის ინგლისურ ენაზე. არ არის თარგმნილი ან გერმანულზე, ან ფრანგულზე. ამიტომ სერიოზული პრობლემა არის მასალის, რომელიც სტუდენტებს ხდება. მე მაქვს აბსოლუტური განცდა, რომ ეს სტუდენტები თავიანთი ცხოვრების უმნიშვნელოვანეს ნაწილს აბსოლუტურად ფლანგავ ხარჯავენ, აი ნუ მე არ ვიცი რაში. შეიძლება იყოს 3-4 მასწავლებელი, რომელიც ეხლა ლექციის წაკითხვა გოგი დამეთანხმება ძალიან რთულია. მით უმეტეს თანამედროვე სამყაროში, როდესაც ამდენი მასალა და შენ გიწევს სისტემატიზაცია, გაცხრილვა, რაც შენ წაგიკითხია, რაც შენ იცი, თქვათ რა არის უფრო სასარგებლო მისთვის, რომ იცოდე. ჩვენ სწავლობ, მე მაგალითად მეცადინეო სერიოზულად, როდესაც მივდივარ ლექციაზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასალა, რომელიც აუცილებელია რომ იცოდეს დღეს სოციოლოგმა, სოცმუშაკმა, პოლიტოლოგმა, მე არ ვიცი. მე არ ვისწავლია ესეთ რაღაცები, ამიტომ ბუნებრივია უნდა წავიკითხო, მოვემზადო ამ ლექციისთვის და შემდეგ ესე იგი ლექციაზე ეს ყველაფერი ვთქვა. ეხლა რაც ეხება აი ამ პროტესტს, ხო? და კარიერისტები რამდენად არის? არიან სტუდენტები, რომლებიც არიან აბსოლუტურად ნეობოლშევიკურად კარიერისტები და არიან აბსოლუტურად out სტუდენტები. აი, რომლებიც ესე იგი აი არ ვიცი რასაკეთებ რა. მათგან 10% ვთქვათ არის რაღაცა განათლებული, ესმის რატომ არის პროცენტი ხა ამ გიანოდიესგან განსხვავებით. იციან, რომ როდესაც ძალადობას არაპროტესტებ, შენ ხოს ამბობ ძალადობაზე. და როცა ხოს ამბობ ძალადობაზე, ეს ნიშნავს, რომ ეთანხმები ძალადობას 26 მაის, 7 ნოემბერს და მომავალში კიდე ეთანხმები ამ ძალადობას და დგახარ ძალადობის გვერდით. ხო, ეს ხელისუფლება იქნება მოძალადე, თქვა შენი მეზობელი, შენი ქმარი, ცოლი, ბებია, ბაბუ, არ აქვს მნიშვნელობა, ხო? შენი იდეოლოგია არის და იდეა, რაზეც თანახმა ხარ, არის ძალადობა, ხო? ამიტომ ჩემი სტუდენტები, ნუ ცოტანი იყვნენ იმაში, უფრო სხვები იყვნენ, რომელთაც მე არ ვიცნობ, მაგრამ ჩემთვის იყო ძალიან საამაყო, რომ უნივერსიტეტში გამოჩნდა 15-20 სტუდენტი, ვინც თქვა, რომ ეს იყო ძალადობა და რომ ამის წინააღმდეგ აუცილებლად უფრო ყველა პროცედურა დაიცვეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რაც გინდა განცხადება შეიტანე უნივერსიტეტში. ეს არის აბსოლუტური წყლის ნახვა. აბსოლუტური. როდესაც ბიუჯეტიდან უნივერსიტეტის 800,000 რაღაცა ითარგმნება აი ამ ნეობოლშევიკურ დაჯგუფებაზე, რომელსაც ჰქვია სტუდკავშირი, სტუდკვარტველობა, რომლებიც დასეირნობენ, სადღაც მიდიან, მოდიან, რაღაცა რესტავრაციას აკეთებენ, რაღაცა ისე რა ქვია, ეკლესიების და ასე შემდეგ, და როდესაც წიგნების შეძენაზე და თარგმანზე გამოყოფილია 20,000 ლარი და ისიც 10 წელია გაყინული. გაყინული ეს ისა, იმიტომ რომ საჭირო არის ესე იგი რაღაცა ის რა ქვია, მარკეტინგი კი არა, რა ქვია, ტენდერის ჩატარება, წიგნი რომ გამოიწერო, თქვა თუ ჭირდება. ხა მე არ მაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მაქვს უცხოეთში და საკმარისი ერთი იმეილი მივწერე, რომ 40 წიგნი ჭირდება და ერთ კვირაში მექნება. მაგრამ ამაზე ხო არ იქნება, ხო, დამოკიდებული ახლა უნივერსიტეტი ხო არ შეიძლება, ფაკულტეტზე შეიძლება, რომ არ არსებობდეს ყველაზე მნიშვნელოვანი საჭირო კურიკულუმისთვის საჭირო წიგნები და უნივერსიტეტი უფრო მეც ხარჯავდეს ვიღაცა ზონდერების გულაობაზე, ვიდრე წიგნების თარგმანზე. სასწავლო დაწესებულებაზე არის ლაპარაკი. და ყველაზე საინტერესო რაც იყო, რექტორი, რომელიც ესე იგი ამერიკაში გზანდებოდა, როდესაც ეს ძალადობა და ანგარიშკორება მოხდა უნივერსიტეტში, რამდენიმე მათ შორის ჩემმა შვილმაც, რომელიც წელს გახდა სტუდენტი, მისწერა მას პირადად ფეისბუქზე წერილი, სადაც უთხრა, რომ უნივერსიტეტის რექტორმა აუცილებლად უნდა უპასუხოს ამ ძალადობას, რაც მოხდა უნივერსიტეტში, და პასუხი მან გასცა იმის, რომ რუსთავი ორის აი ეს ყოველად კრეტინული რაღაცა შოუ რო არის, შუადღე თუ რაღაცა, იქ მოგვევლინა წამყვანად. ნულოვანი ტოლერანტობა და რეაქცია ამ საკითხის მიმართ. რექტორს არანაირი რეაქცია არ მიუწია. არც იმ განცხადებაზე, რაც სტუდენტებმა შეიტანეს, არც ამ ფაქტზე. Ну, убрало
იგივე შეეძლო ეს ზონდერები დაებარები და ყური ყური აეწია. ეს ნუგეში არ არის. Art zueli, art imis zueli da. Ești însemnă magazinul meu. Ho. Ești kitom, asta mă îndoresc. Ai tu așteptat Silvia, ce ați văzut de la universitate, că am o să signezi. Ai cum ar fi să trată o vera să să mă fiu cu la universitate. Ilia, ameți, nu e ca și șeleba arsob, strategie, ha me mgonia, rom pic cu prometi pulia da, u prometi are grant, grant e materapie, me grant este. Da puțnebuli ravața signezi targmna, are Aragonia, ეს მხოლოდ საუნივერსიტეტო რესურსებით ერთებოდ, ერთებოდა შიდა რესურსებით, უფრო მგონია, რომ არის ძალიან ბევრი გრანტი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში იწერება პროექტები სახელმწიფოების თარგმანზე და ამიტომ არის. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ის სახელმწიფოებს რაც მე მინახავს, წინავს იდეას გამიერ გამოცემა. Problema არის ზოგადად. Არა, არა. Ანუ პირველი ასე შეტყვე ჩვენ წიგნებიც კი არ გვაქვს ჩვენ გვაქვს ქსერქსები ანუ რომ გჭირდებათ ცუდ ენაზე დაწერილი წიგნი ქართულად ინგლისურად რუსულად ვერ შევდით ხო და აი ბაბადი გაწყვეტინებ არის ესე იგი მიდგმული რაღაცა ჯიხური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუს სადაც არის ქსერო მაკოპირებელი ქალი რომელმაც რო შედიხარ ნუ მაგალითზე ვამბობ გაფრინდა შვილი გინდა, თუ ამოიჭებს და რა რომელი გვერდი გინდა დაფიქსებო. თავის საგამოს და საკითხებს. გამოცავს არის გაშინელ. მეორე ანუ მინდა უკეთეს არავინ არ გაჩერებულა პირიქს, ანუ არის ორი მოძრაობა სტუდენტური, დღეს ესე არის ერთი თარგმნის ბავშვები და მეორე არის ლაბორატორია. თარგმნა, ასე ვთქვათ, მივიდა, ასე ვთქვათ, დიალოგში შევიდა ადმინისტრაციასთან და ეუბნება რომ თქვენთან ერთად თარგმნი წიგნებს, ვთქვათ, გავაკეთებ რაღაც, სხვა შეიძლება ახლა ძალიან საინტერესო იდეა რომ თვითონ თესეუს სახელით აიძულონ თესევ რა გააკეთონ თესეუს რადიო. Da, gaușan romelime, radio talvaze. Da, nu am zis serios, odm șaube. Meu reseris laboratorie, romelic, eu bine v-am spus, rom, transedat zamine, ha tu samar clubas, molote ca o protestă, da, stilul bănu, șeknan, alternativul ganitleba, anu, noi, anu, rectorul B, ca e sau bron, da, mihon, is ganitleba, arazlus, tuton, selecție cursi. Da, ide, ertim moment, eris, cum ați mintit, șain, da, scut, am de îndelen compromis de კარგი, მე გადავესა, მე ვარ ჟურნალისტი. მე ერთადერთი ალტერნატივა რომ ვიყო პატიოსანი ჟურნალისტი მაქვს რა. ან რადიო თავისუფლებაში, ან ლიბერალში, სადაც ადგილები არ არის. მაშინ მომიწევს რომ მე ვიყო კომპრომისტი ჟურნალისტი. არა, ცოტა, არა, არა. აი სხვა შეიძლება ერთ-ერთი არ უნდა ჩაგებარებინა ჟურნალისტი. არ უნდა ჩაგებარებინა კეთილი. არა, არა, ეგრე ეგეც არის. თვითონ ან სტუდენტებს ვიტყვით რაღაცას, რომ ყველაზე საინტერესო რაც იყო სტუდენტები თვითონ არიან სხვადასხვა ტიპები, რომ ერთმანეთს არ ვიცნობდით, მაგრამ რეალურად რო გავიცანით, მივხვდით, რომ ყველა რაღაც არის სამთავრობო ორგანიზაციაში იყო მანამდე ყველაზე განათლებული ტიპები, რომელიც ხელზე ჩაგვეთვლი ამ სტუდენტებს. ცოტა, რეალურად ვილაპარაკ. რეალურად ვილაპარაკ. ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა და ძალიან ინდიფერენტულია დიდი ნაწილი სტუდენტების. დიდი ნაწილი ინდიფერენტულია. რომელიც ხო და კიდევ არავითარი რეაგირება არ მომხდარა, რომ ამბობთ თვითონ თვითმართველობა გაჩნდა ერთ-ერთი რაც იყო უცნაური და კვიტაშვილი დღეს ხდება თურჩები თარგმნის. კართადუმული შეიძლება სახიფათოა შემოწმება. ხო ესე. ხო ეგეც. კიბატო კიბატო დაახლოებით შარის სცენები სადაც ამ დისტანციაზეა ლაპარაკი ხო რომ
თავს იკლავს პანჯარასთან დგას და ხან ციტატებით ელაპარაკება ერთ მეორებს ამ რომ გადაარჩინოს. იმ დროს აბსოლუტურად გულწრფელია ის და მართლა უნდა რომ გადაარჩინოს. და ვერ ახერხებს ამას. მე მგონი აქ ეს აზრი არის დაფიქსირებული რომ ბრძოლის მეთოდები, მე და გიორგის ბუკამათი ამას ფეისბუქში ბრძოლის მეთოდები ამოიწურა. ეხლა მე ამას რომ ვამბობ, ვიცი რომ ძალიან საშიში რამეს ვამბობ. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ არ უნდა ვიბრძოლოთ. მაგრამ რომ უნდა ვიფიქროთ ახალზე, ეს აუცილებელია. მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ კრიზისში ვართ. თუ ჩვენ არ ვიტყვით, რომ ვართ კრიზისში, თუ ჩვენ ამას არ გავიაზრებთ და ვიტყვით, რომ უფრო ამდენი რამე შეგვილია და ესე, თუ ჩვენ არ გავაცნობიერებთ, რომ პრობლემა არის, რომ ბუნტის ფორმა და პროტესტის ფორმა არის მოსაგონებელი, და ეს ყველა ეს სასიამოვნოა, ხო, რომ ამას იგონებთ. მაშინ ეძლევა ცხოვრებას ასე. თუ ჩვენ რაღაცებს რეცეპტებით დავიწყებთ ცხოვრებას, ვიღაცის მიერ დადგენილ რეცეპტებით, გარწმუნოთ არაფერი არ გამოვიდა. და მე მგონი, აი ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სცენარი, რომ დგას პანჯარასთან და ციტატებით ელაპარაკება და სხვადასხვა იდეოლოგიებით ელაპარაკება, მე უბრალოდ არ ვიცი ხა ზუსტად ვისი ციტატებია, წიგნები აქვს, ხო, იქა პარგალკა. რომელიც ციხეში შეადროა. ციტატების წიგნი და ეუბნება, ეხლა იგი მამანუშველოს, მე მგონი ქრისტეც არის იქა. ვის აღარ ეუბნება? ვის აღარ ეუბნება? ვის ხარ მაინც თავს იკლავს. ხოჩუს მე სულ მეგონა რომ არ გააკეთებდა. ხო, სულ გაკეთდა რა. იმიტომ რომ ეს ციტატები აღარ მუშაობს. იმიტომ კი რომ ეს ციტატები არ ვარგა. ეს ციტატები უნდა განვითარდეს. არ შეიძლება ციტატებით ცხოვრება, ხო? ან რეცეპტებით ცხოვრება. მუშაობს ბატონო, ოდესმე, როგორ საფრანგეთის რევოლუცია მოახდინა ამ ციტატებით? როგორ მოახდინა? ციტატებმა კი არა, განმანათლებლობა მოახდინა, ძალიან ბევრი რამე გაუკეთეს. ციტატები არა, იდეები. იდეები, და იდეები იგულისხმა ხო აქ, იდეებია ის. იდეები. აქ ორნაირად შეიძლება გავიგოთ. ეხლა იმას ვერავინ ვერ იტყვის, რომ იქ არ უყვარს და ყალბია და თყვილს. მართლა უნდა ამ ქალის გადარჩენა. ის კიდევ ვერ ის ყველაფერს გულწრფელა და კეთებს. ამაში არის ამ ფილმის გენიალურობა. მარკო მაგდუელი ყოველთვის აკეთებს გულწრფელად თქვა. ხო? ხო და ამიტომ რა თქმა უნდა ვერანაირ რეცეპტს ვერ ვიპოვით. ჩემი აზრით მე ვარ მე ძალიან უყვარს კარლ პოპერი და ჯორჯ სოროსი. თვლი რომ დისკუსია არის ყველაზე მთავარი. აი დისკუსია და აზრთა გაცვლა არის მართლა ერთ-ერთი გამოსავალი. რომ ჩვენ რომ ერთმანეთს და ურთიერთობა, ჩვენ რომ ერთმანეთთან ვართ ურთიერთობა, ერთმანეთს რაღაცას ვეუბნებით, შეიძლება ფლაგ დარწმუნებულებიც არა ვართ, რომ ვეუბნებით, მაგრამ გამზადებთ ამ თქმით რაღაცა ეს საბაბს ვაძებთ, სხვას რომ ის დაგვეხმაროს, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ჩვენი ასი. ვინც არ უნდა იყოს, აქ არა აქვს მნიშვნელობა არც თაობას, მე ვიტყოდი არც პოლიტიკურ პოზიციას და ორიენტაციას, არაფერს, ყველა ადამიანი ადამიანია და ამ მრავალფეროვნებაში არის ცხოვრება. თუ ჩვენ ერთმანეთს უთხარით ამ დისკუსიის დროს რომ რასისტული ეს პეუნები და რა იდეოლოგიებს დავთრგუნეთ ჩვენ ერთმანეთს, ხო? მაშინ აზრი აღარა აქვს უკვე აღარ აქვს ხო ამ დისკუსიას. ამიტომაც აი ეს სტუდენტებს მე პირადად მაგათი სტუდენტებს მე უფრო პრეტენზია ის ამ აქვს რომ თქვენ რომ ამბობთ რომ ბუნტზე რო იყო ლაპარაკი და ბუნტზე ხო? მე მახსოვს ნოდარ ლომოური რომელიც არის ცოცხალია ისტორიკოსი. ისტორიკოსი, რომელიც ალბათ არის 85 მეტი ჩემი მასწავლებელი იყო. კომუნისტების დროს მას აქ ერთხელ გამოირთო გათქობა აკადემიაში. ეს იყო 75 წელი, რაღაცა ავარია იყო. და ძალიან ციოდა, ვერ ჩაატარა ლექცია, მოვიდა და გითხრა, მთელი მსოფლიო იფიცება და სტუდენტები გამოდიან, მიტინგებს აწყობენ და ამბობენ, რას ეხართ ამ და ციურადიატორებთან რატოზე ხართ გამოდითო. ეს იყო ისეთი საოცრება, ნოდარ ლომოურმა, მე ზაღაც მისი პოლიტიკური პოზიცია ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი და მიუღებელი იყო. ეს რომ 75 წელს კაცმა გითხარა, რომ რას იხართ აქ რადიატორები ცივია და გამოდი და ბუნტი მოაწყეთო, მართლა უცნაური იყო. ხო? ამიტომაც არის რომ ეს სტუდენტებსაც მოეთხოვება, როცა ლექტორი ამბობს იდიოტობას, უნდა უთხრათ რა, არ უნდა გაჩვენოთ. აბსოლუტურად. და პრაგმატულები უნდა იყოთ. ეხა ეს ინგლისური